Давай, куда ты, все? Давай, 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 Опа! Vamos,
Ჩამიშალე რა შეტევ მან გააჩე არა უშო კარგად ხავს აბა რა სიძო გაგატარე მიდი მიდი რაშად გახარ რაშა გადადი Омар, გააკეთე, Омар! გააკეთე კუთხე. მარკო! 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 მარკო, დაიღალა. ბიჭო! ბიჭო! აუ, წინ მიდგები, მაგრამ. მადე! მეკარე, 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 დათუნა. მეკარე, დათუნა. ომარ, წელზე კარგად, ომარ. ო, მანდა, დათუნა, კაკე, დათუნა, ბიჭო. Я говорю, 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 я говор
აი გაცა სამაშვილე დაგო დადებული არის ა მაშინა ეხა თამაშვილე და დამამთავებ გამოგიგზავნით რა კარგი ინტერის პლეილისტი უნდა შეხვიდე და ინტერესინადე ჩვენ არზე რო შეხვალ ინტერის პლეილისტი შეხვალ და ეგრევე მანდიდება პირველი რა ჯუდა სტუდიო უნდა ჩაწეროთ კარგი Omar, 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 Om
Omar, araușor, ce te ceva moment. Matui, ara mă uitez, matui, da tu o apicire, ce nu e? Marti, Marti, vii să-ți crezi, Marti, să-ți ce dat. A, gace, ma, ce-o? Omar, e momentul că ce mi pasă, la tu de gheță, ce-am văzut? Să vă mulțumim pentru vizionare!
გამოსე გამოსე მეკარეზე ომარიკო მეკარეზე ბიჭო მეკარეზე შენი გოლი მინდა. შენი გოლი მინდა. ომარი. დავა, დავა, იაკურო, დავა. გამიოსა. აი, დიახ რა დროშები წმინდია, რატო? აი, დავა, დავა, რა იყვა, მიდი. Thank you.
Thank you.
კაცები, კაცები, ყურადღები, კაცები ავიყარეთ, კაცები. ამოდი ერთი კაცი, ამოდი. ამოდი. Так, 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 чак, сюда, чаки. Ай, решение. Решение, води. Бьет. Карты, так, карты. Карты, так, карты. Карты, так, карты, так, карты, так, Thank you.
давай, ей, ей, давай, я тебе, давай, давай. Oh, my God.
Yeah.
Ara salite. Şansker Roma tutti. Una atio, bicho, sema tu atio, na vina kha she. Iket agdeb do but, bicho. Ha. Ne utu ina she. Давай, я раушу. А по-рогорике, далак ты. Уличный.